დღეს არის ჩემი დაბადების დღე და კლასელი გოგოები უნდა დამადგნენ სახლში. კი ბატონო, მოვიდნენ. მე მიყვარს კაცო სტუმრები. ოღონდ ის ვარდის ლიქიორი არ გამოიტანო იცოდე. ანასტასია, მოვედით, გილოცავ, ესე ჩუქარი მერე გახსენი, ხო, გვიან. აუ, ანასტასია, ის ტორტი კი ვიყიდეთ, მაგრამ მაღაზიაში შეგვხვდა თეკლა გურგენიძე და აგვეკიდა. აგერ მოდის. ჩემ ბრალ არ არის მართლა გეუბნები. ანასტასია გილოცავ, საჩუქარი ვერ მოგიტანე, მაგრამ ტორტის წარწერა მე მოვიფიქრე. ნახე. გესლი კლაუს. ძალიან მაგარია. გოგოებო, მობრძანდით სუფრასთან უკვე რა. ვაიმე, ეს ვარდის ლიქიორი ვინ გამოიტანა კაცო? აუ, ძალიან მაგარი ოლივიეა ინგა დეიდა. თქვენ გააკეთეთ, ხა? არა, ანასტასიამ გააკეთა რა. შენ გაგიმარჯოს ამ ჭიქიტას. აუ, რა გრადუსიანია? აუ, ლანა, გამოიტანე რა მიდი ტორტი ჩააქროს ბარემ. ტორტს ვაქრობთ. ოღონდ სურბილი ჩაიფიქრე იცოდე. ჩავიფიქრე. აუ, მე მგონი ალერგია მომცა ამ სასმელმა. ვეღარ ვზუნდგავ. რა? ვაიმე ჩემი ვარდის ლიქიორი. აუ, თეკლა იგუდება ვინმეს დაურეკეთ. როგორ მალე ხდება სურვილები. იმენა ზომბი ვარ. მთელი დღე მინდა რომ საწოლში ვიგოტრიალო. ენერგიის ნატამალი აღარ შემრჩა. აუ, თან ძალიან ცხელაა. ეხლა რო წავიდე სახლში, მგონია რომ გზაში დავეცემი. აუ, ბაზარი არა. მიდი მაცივარში ორივე გვარექავერი დევს და მოიტანე. თვითონ კი არა ყავა მინდა ეხლა ერთი ოთხი ჭიქა რომ ცოტა გავგრილდე და მოვიხოდო. რა ყავა გოგო, ვივა მოიტანე მეთქი. ენერგიას მოგცემს და მოგხოდავს. თან სპეციალურად ჩავაცე გუშინ რომ უკეთესი გემო გქონდეს. გუშინდელი დღე გახსოვს? ასე მგონია რომ რაღაცა მოხდა და ვერ ვიხსენებ. აუ, ამას მეც კი დავლევ. რა? თეკლა გურგანიძისთვის დრენები მაქვს მიწერილი. თეკ, ყველაფერი წარსულს გავატანოთ, მიყვარხარ გუში. ღადაობ? სულ არ მიკვირს მე ეგ მესიჯები. რა ჩენა თეკლამ გუშინ შალა ხო იცეკვეთ ღამე, რა ვიცი. მშვენიერი გოგოა ტყუილა ერჩით. ხვდები ეხლა რას ამბობ? როდის ვიცეკვე შალახო? ხო, შენ შეიძლება აღარ გახსოვს, მაგრამ მე ჩემი თვალით დავინახე ყველაფერი. იატაკიდან რო იღებდი ჭიქებს, რა გეგონა ვერ გავიგე. კი ბატონო, ის ჭიქა გადადა, აღარ დავეძებ. დაიხედე ეხლა შარვალზე. აუ, გამოგლეჯილია შარვალი პროსტა. მე-12 კლასელი გადმომხტარა აივნიდან გოგო, აბიტურიენტი. ვაიმე, რას ამბობ, მედიკო, სად წაიკითხე გოგო ეგ?